ახლა ყველაფერი ისეა, თითქოს სიყვარული არ არსებობდეს. თითქოს არც ყოფილა სიყვარული. თითქოს თვალებთან გაჩენილი წვრილი ნაოჭები, ცრემლების მლაშე ნაკადულებისგან კი არა, მზის მავნე, ულტრაიისფერი სხივებისგან წარმოიქმნა. თითქოს გულში ჩაკირული ნატკენი ნაწიბურები წყენისგან კი არა, გულის კუნთის მწვავე იშემიური ნეკროზით იყოს გამოწვეული. თითქოს მუცელში სიყვარულის ფრთიანი ნაზი პეპლები კი არ ფარფატებდნენ, არამედ წელიწადის გარკვეულ დროსთან დაკავშირებული მოჭარბებული ლიბიდო იყო. თითქოს ლექსები საკუთარ თავში ვერ ჩატეული, შეშლილი გრძნობებისგან კი არა, უბრალოდ უსაქმურობის ჟამს დროს გასაყვანად დაიწერა. ახლა ჩვენ შორის ასეა. არც ერთი სიტყვა სიყვარულზე. ამ სიტყვის წარმოთქმას ისე ვუფრთხით, როგორც წინა საუკუნეებში კეთრის ან ჭლექის ხსენებას. მის გარეშე ყველაფერი ისე მარტივი და იოლია. თითქოს სიყვარული არ არსებობდეს. თითქოს არც ყოფილა სიყვარული.